Ყველას გაგიცნოთ ახალი წელი, კარგად რო იყოთ, ისე ისეთი კარგი ახალი წელი შემოსულიყოს ყველას რო გვიხაროდეს. სალინჯიხის საგანმანათლებლო რესურს ცენტრის ინიციატივითა და სალინჯიხის მუნიციპალიტეტის მერის ფინანსური მხარდაჭერით დღეს განვახორციელეთ ვიზიტი სოციალურად დაუცველ 70-მდე ოჯახში და ასევე დედმამიტობელ ბავშვებს ვესტუმრეთ და გადავიცით საახალწლო ნობათი. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცო სრულიად საქართველოს წალენჯიხელებს და უსურო მშვიდობიანი ყვავით ბარაკით შემოსვლა 2021 წელს.